მოგესალმებით. მოკლედ, გვინდა გავაკეთოთ ყველაზე მეტი გაყიდვების კონკურსის შეჯამება. ესე იგი, თავიდან დავიწყებ იმით, როგორ დავიწყეთ დაგეგმვა. თავიდან დავიგეგმეთ მოკლე მანძილზე აქციებით და ყველა SMS-ები გავაგზავნეთ. ორი SMS-ი გავაგზავნეთ, ერთი იყო ყველა ჩვენ კლიენტთან გავაგზავნეთ SMS-ები 2016 ლარს ვაძლევდით 16 წუთში აქციის ფარგლებში და ასევე მეორე SMS-ი დავაგზავნეთ. ლიმიტები იყო ასევე. ლიმიტები, ესე იგი დამტკიცებული ლიმიტები, მოკლედ ყველა კლიენტს, არსებულ კლიენტს, ვისაც აქვს წესით ჩვენთან, ძალიან მარტივი პროცედურებით და პლუს მაგას ფასდაკლებით, რაც აქვს წესით გატანილი იმაზე დაბალ პროცენტში. ის კლიენტებიც მოდიოდნენ, ვისაც უკვე ლიმიტი ქონდათ ათვისებული, ლიმიტის ათვისებაზე ხელთავიდან ლიმიტის კი, შედეგი საკმაოდ კაი ქონდა. კი, ანუ სისუსტეებიც გვქონდა, ანუ შევამჩნიე, რომ ძალიან ცოტა თავიდან გაგვიჭირდა დღეში 5-6 წესის გაცემა, მაგრამ ჩვენ ეს შევძელით და მივეჩვიეთ სტრესულ სიტუაციაში მუშაობას, უფრო მეტი გავაკეთეთ, უფრო მეტის გაკეთება შეგვიძლია, დარწმუნებული ვარ და ანუ ხუთშაბათს და პარასკევს 49 წესი გავეცით ჯამში ორი დღის განმავლობაში. ეს იყო ძალიან მაგარი და შედეგიც საღეზია. საბოლოო ჯამში მესამე ადგილზე გავიდით. გავაკეთეთ აქცენტი, ანუ მოკლე აქციებზე, მოკლე მონაკვეთებში, რომ ყოფილიყავით და მასიურად კლიენტებთან ყოფილიყავით ახლოს, მაგრამ ამასთან ერთად, სადაც ვერ მივდიოდით, ანუ შორ მანძილებზე, არის საჯარო დაწესებულებები და ასე შემდეგ, გვყავს არსებული კლიენტები, კარგი კლიენტები. კმაყოფილი კლიენტები. კი ბატონო, გამოვიდა რომ კმაყოფილი კლიენტები არიან, იმიტომ რომ ძალიან ბევრი თანამშრომელი მეგობარი გამოუშვეს და გვიზიარებდნენ ამ აქციას და ამასაც საკმაოდ რეკომენდაციასაც უწერდნენ. კარგი შედეგი ქონდა, კი ბატონო. კარგი კლიენტები არიან და ნუ სწორად აღნიშნა, რომ სწრაფად მუშაობა შევეჩვიეთ ამ ტურში, მაგრამ თითოეულ ჩვენგანი არა. ჩვენ ჩვენ თავისუფალ დროს ერთმანეთს ვნაწილებდით და ერთმანეთის სესხების დამუშავებას ვანდომებდით. ანუ უფრო მოკლე დროში ვამუშავებდით, უფრო კარგ სესხებს, ვიდრე ამას სხვა დროს ვაკეთებდით. უფრო მეტი დავამუშავეთ, მაგრამ ვფიქრობ, რომ რისკი არ გაგვიწევია. ანუ რასაც სხვა დროს ვერ გავაკეთებდით, ისეთი სესხი არ გაგვიწია. აუცილებლად ვაღმოჩნდით ის, რომ კვირის დასაწყისში ვიყავით 26 ადგილზე და პარასკევს ვიყავით უკვე მესამე ადგილზე. ანუ მოიპოვეთ ეს პიედესტალი, რომელზეც არ ვჩერდებით და ვამატებთ და ვეჯიბრებოდით ერთ-ერთ ყველაზე ძველ ფილიალს. კი, ეს კონკურენციას ვეწევდით, სხვათა შორის კარგ კონკურენციას. კი ბატონო, სტიმული იყო ჩვენთვის და ყველაზე მაგარი ჩემი აზრით, ანუ ჩვენ რაც გვისაუბრია, თითქმის ყოველდღე ამაზე ვსაუბრობთ, ის იყო, რომ ჩვენი მენტორი მანუჩარი ძალიან გვედგა გვერდით ამ თამაშის პერიოდში და თითქმის 24 საათიანი მიმოწერა გვქონდა, რომ სკაიპი სტიმულს გვაძლევდა მისი მონაწილეობა. ახალ-ახალ კი ბატონო, მოკლედ ძალიან დიდი მადლობა კრისტალს, რომ ეს თამაშია, ძალიან დიდი მადლობა მანუჩარს, რომ ჩვენი მენტორია და ესე რომ გვიდგას გვერდში. უფრო მეტს ველოდებით შემდეგ გამოწვევებს.